აუცილებელ საკითხზე და მივმართო ასევე თქვენი გუნდის წევრებს. თქვენ წლების წინ 2013 წელს პროკურატურის მოთხოვნით მოხსენით გრიფით საიდუმლო განკარგულებაზე, რომლის მეშვეობითაც დიახაც ბრალი წაუყენეს გენერალ ჯანაშიას. სააკაშვილი იყო პრეზიდენტი, ჯანაშია იყო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი და ბრალი წაუყენეს არაფრისთვის 11-წლიანი ასე ვთქვათ სასჯელი ემუქრება. ეხლა ეს ადამიანი ბატონი ჯანაშია გთხოვთ წლების განმავლობაში ძალიან მარტივ რაღაცას. მე რო წამოვედი სამსახურიდან მივიდა ჩემს მეგობრად სამსახურში ჩუბინიძე, კვლავ იყო პრეზიდენტი სააკაშვილი და ეხლა მოდით თქვენ პერიოდში გაცემულ განკარგულებებზე კი არა აქვს საუბარი. სააკაშვილი რო იყო პრეზიდენტი, მაგრამ ჩუბინიძე რო იყო ჩემს მეგობრად იმ განკარგულებებსაც მოხსენით. მოხსენით გრიფით საიდუმლო, მაგრამ ამას არ აკეთებთ. ერთი საკითხის მიმართ ორი განსხვავებული მიდგომა გამოიჩინეთ და ძალიან ვთქვით გუნდის წევრებს. დაწილი თქვენგანი იურისტები არიან, როგორ ხსნით ამას? ხელს უწყობს პირდაპირ შერჩევითი მართლმსაჯულების ჩაბეტონებას ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ დამკვიდრებული უკვე ეს არის. ამ ადამიანს დიახაც როცა მოუხსნიან განკარგულებებს გრიფით საიდუმლოს იმ განკარგულებებს, რომელსაც იგი ითხოვს, პროკურატურას ყოვზი დაცაში ჩაუვარდება. ან ბატონი ჩუბინიძე უნდა მიუჯინონ გვერდით ბატონ ჯანაშიას, რაც გამორიცხულია. თუ შეიძლება რომ დამიმატოთ. არც ბატონ ჯანაშია ჩაუდენია დანაშაული და არც რა თქმა უნდა ჩუბინიძე იქნება ბრალდებული, მაგრამ რატო არ აკეთებთ ამას? აბსოლუტურად გაუგებარია. აბსოლუტურად გაუგებარია. გაგრძელეთ რომ გაქვთ და ბევრ რაღაცას გასაგები ვერ აკეთებთ, მაგრამ რაც კი შეგიძლიათ იმასაც არ აკეთებთ. კალამი უნდა აიღოთ ხელში და მოაწეროთ დოკუმენტს ხელი, რითი მეშვეობითაც მოეხსნება დოკუმენტს გრიფით საიდუმლო. ამასაც არ აკეთებთ. მე მეგონა მართლა მოხვედით აზრზე, გაიგეთ ვინ არის ბიძინა იანიშვილი, გაიგეთ ვინ არის ქართული ოცნება და რა ვიხილეთ დღეს? რა ვიხილეთ? არც ერთი სიტყვა სასამართლოზე, არც ერთი სიტყვა იმ სასამართლოზე, სადაც თავიდან ბოლომდე ყველა მოსამართლე არის დამონებული აღმასრულებელ ხელისუფლებას. დიახაც არ ჩვენი ხელისუფლების დროს 1.30 წუთი თუ დაასრულებინეთ. ჩვენი ხელისუფლების ყველაზე დიდი შეცდომა იყო რა თქმა უნდა სასამართლო და არ იყო დამოუკიდებელი და ვინც ამას ითქვის, რა თქმა უნდა შეგიძლიათ ძალიან მწვავედ გააკრიტიკოთ, მაგრამ მოდი დავსვათ კითხვა და დავაკვირდეთ, სად არიან ის მოსამართლეები, რომლებიც უსიტყვო დასრულებდნენ უკანონო დავალებებს? დააწინაურეს ეს მოსამართლეები და რეალურად დღეს კლანურად მართავენ სასამართლოს. და ერთ სიტყვასაც არ ამბობ, როდესაც ქვეყანაში პოლიტპატიმრები არიან, რაც სტრასბურგოც დაადასტურა. როდესაც დეკანოზი მამალაძე არსებობს ქვეყანაში, ერთ სიტყვასაც არ ამბობთ და არ საუბრობთ სასამართლო სისტემაზე თქვენს ანგარიში. დიახაც მე ვთქვი